მოგესალმებით, ეს გურიანიუსისა და პოსტალიონის ერთობლივი პროექტია არჩევანი მე. მე მოგადაცემის წამყვანი ნატო გოგელია ვარ. ჩვენი პროექტის ფარგლებში მოსიარული თავისუფალი მიკროფონი ამჯერად ქალაქ ოზურგეთის მუნიციპალიტეტში მცხოვრებ ახალგაზრდებს დაეთმო. თუმცა წინა შეხვედრებისგან განსხვავებით ახალგაზრდების უმრავლესობამ საუბარი არ ისურვა. იყვნენ ისეთები, რომლებმაც საკუთარი სურვილები გაგვიმხილეს, თუმცა კამერის მიღმა. გვითხრეს, რომ მათი მთავარი პრობლემა გასართობი ადგილების სიმცირეა. ოზურგეთელი ახალგაზრდები ხელისუფლებას განვითარებას და სიახლეებს თხოვენ. ოზურგეთში მინდა გალამაზოს გარემო, გზები რომ არის რაღაცნაირად რომ არის. ანუ გაფუჭებული გზები რომ არის, ის ვინა ტრასა დაიგოს. ძველი შენობები რომ არის გაფუჭებული, ის ვინა გარემონტდეს. რამე გაგეცთეს და ძა ვინც ზოგი რომ არის ასე ძალიან რომ მუჭირს იმას დაეხმაროთ. რა გსურს კონკრეტულად? აი რას მოითხოვდი ოზურგეთში? რის გაკეთებას მოითხოვდი? გალამაზებას პირველ რიგში და ანუ პირველ რიგში ის მას მოითხოვდი, რომ აი ესეთ გაჭირვებული ხალხი როა, იმეც დაეხმაროთ. აბა ოზურგეთის განვითარებას. ის განვითარებას. რაღაც მაგათა თეატრის აკლია რაღაც რაღაცა იგი და მაგის განვითარებას თუ. თეატრის ოზურგეთსაც აკლია. ანუ გართობის მიხედვით. ხო, გართობის მიხედვით, კი. ანუ ახალგაზრდობისთვის უნდა იყოს რაღაც თუ ახალ პარკს პარკზე მაქვს უფრო ყურადღება გამახვილებული. უფრო მეტი გასართობი საშუალებები იყოს ქალაქში. უფრო მეტი გასართობი საშუალება იყოს ქალაქში. კონკრეტულად როგორია ქალაქ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ახალგაზრდული პოლიტიკა? რას პირდებიან ახალგაზრდებს და როგორ აპირებენ პრობლემების მოგვარებას? ოზურგეთელი ახალგაზრდების მიერ დასმულ პრობლემებზე გადაცემის პირველ ბლოკში ქალაქ ოზურგეთის მერის მოადგილე კობა დუნდუა ისაუბრებს. დაგველოდეთ სტუმართან ერთად რამდენიმე წუთში სტუდიიდან. მოგესალმებით, ჩვენ ისევ ეთერში ვართ. ჩვენი გადაცემის სტუმარია ქალაქ ოზურგეთის მერის მოადგილე კობა დუნდუა. მოგესალმებით, ბატონო კობა, დიდი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. ჩვენ ვიწყებთ ყველაზე აქტუალური თემით, რომელიც ჩვენი პროექტის ფარგლებში იკვეთება, ეს არის ახალგაზრდობა და მათი გართობა, როგორც ოზურგეთში ჩატარებულმა გამოკითხვებმა ცხადყო, მათთვის მთავარი პრობლემა არის გასართობის ნაკლებობა. რას აკეთებს ადგილობრივი ხელისუფლება იმისთვის, რომ ახალგაზრდებს ჰქონდეთ მეტი გასართობი და მეტი შესაძლებლობა, რომ თავისუფალი დრო კარგად გამოიყენონ? უპირველეს ყოვლისა, მოგესალმებით, ქალბატონ ნატო, დიდ მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მოწვევისათვის. მოგესალმებით თქვენს მაყურებლებს, თელს გურიას და მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ. მე წავიკითხე თქვენს მიერ გაშუქებული ნიუსი ოზურგეთობასთან დაკავშირებით და ძალიან ესე ამონა, რომ ძალიან დადებითად დაახასიათეთ ეს გურიის თემა. კარგი ღონისძიება, თუ არ ჩავთვლით რაღაც ერთწოდებულ დადგმებს და სპექტაკლებს, რომელიც ყოველთვის ახლავს პრემიერისთვის. ყოველთვის ახლავს ხოლმე რაღაც ლაფსუსები, მასშტაბურ ღონისძიებებს, აქედან გამომდინარე, არ ჩვენ არ ვიყავით გამონაკლისი. რაც შეეხება ახალგაზრდულ თემას, ქალაქის მერია და ქალაქის მერი აქტიურად მუშაობს ამასთან დაკავშირებით. სულ ახლახანს ჩვენ ჩავატარეთ ქალაქ ოზურგეთში ინტერაქტივი, საიდანაც დაახლოებით 800 ხელმოწერა ახალგაზრდის შემოვიდა. და ახალგაზრდები ერთხმად ითხოვენ ქალაქში გაკეთდეს, მოეწყოს სკეიტპარკი. რასაც ჩვენ დიდი სიხარულით შევხვდით და ქალაქის მერია უკვე მუშაობს ამ საკითხზე, უკვე ეს იდეა განიხილება, შემდეგ მოხდება ამის დაპროექტირება, ტერიტორია შეირჩევა, რომ ახალგაზრდებს ჰქონდეს სკეიტბორდით კატაობის ტერიტორია, როლიკებით კატაობის ტერიტორია და ასევე ბაიკებით.
ესე ვთქვა. ეს სიახლეა ოზურგეთში, თუმცა ჩვენმა გამოკითხულმა ცხადყურომ ახალგაზრდების უმრავლესობა თხოვს საცურაო აუს. ეს ცოტა ხნის წინაც ქონდა ამ თემაზე საკმაოდ ვრცელი მასალა და ასევე სიუჟეტი და საოცარი იყო ის, რომ ოზურგეთელმა ახალგაზრდებმა მიიღეს მონაწილეობა შეჯიბრებაში, აიღეს მეორე ადგილი და აღმოჩნდა, რომ მათ აუზი პირველად ჰქონდათ. ნანახი, ეს თემა მე მგონი რომ თქვენთვის ახალი არ არის. თუ მუშაობს ქალაქის მერია ამ საკითხზე, რომ ახალგაზრდებს ჰქონდათ მათ აუზი, რომელიც მართლაც რამდენიმე წლიანი თხოვნა მათი. მაგაზე მოგახსენებთ, ეხა ბევრი ახალგაზრდისთვის უცნობია, რომ ქალაქში აშენდა სპორტულ გამაჯანსაღებელი კომპლექსი, სადაც რომელსაც აქვს აუზი, ეს არ არის ოლიმპიური ზომის აუზი, მაგრამ ნებისმიერ ახალგაზრდა შეიძლება ისარგებლოს ამ აუზით ნებისმიერ დროს, მათთვის სპორტულ გამაჯანსაღებელი კომპლექსის კარები მუდამ ღია იქნება და აქვე მინდა გითხრათ, რომ აქტუალურად მიდის მუშაობა იმ თემასთან დაკავშირებით, რომ ოზურგეთში უნდა გაიხსნას მასშტაბური სპორტული კომპლექსი, სადაც უკვე იქნება ოლიმპიური ზომის აუზი. ჩვენს ქალაქს სამწუხაროდ არ აქვს იმისი ფინანსური ფუფუნება, რომ აუზს მოგეხსენება, ძალიან დიდი ხარჯები ჭირდება მის მოვლას, ანუ იქ დაქლორვა უნდა მოხდეს, რომ რაღაცა დაავადება არ გავრცელდეს და ასე შემდეგ და ჰიგიენური ნორმები უნდა იყოს. ეს ჰიგიენური ნორმები გარდა იმისა, რომ აშენდება აუზი, ძალიან დიდ ფინანსურ ხარჯებს მოიტყობს. სამომავლოდ შენახვისთვის ვფიქრობ, რომ ვერ შეძლებთ. ანუ ჩვენ მუშაობთ იმაზე, რომ მასშტაბური ძალიან დიდი სპორტული კომპლექსი თავის ჩოგბურთის კორტებით, თავის მინიფეხბურთის სტადიონით, თავის კალათბურთის მოედნით გაკეთდეს და ასევე ამ კომპლექსში იყოს ჩადებული ოლიმპიური ზომის აუზი. ამას ჩვენ ვაკეთებთ სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროსთან ერთად. უკვე თქვით, რომ აუზი არის და ახალგაზრდობა სამწუხაროდ არ იცენ, ის უბრალია რომ არ იცენ ახალგაზრდობა. რატომ აქვთ მათ ამ ინფორმაციის ნაკლებობა, მით უმეტეს რომ ხელისუფლება ძალიან კარგად იცის ახალგაზრდებს, ეს პრობლემა დიდი ხანია აწუხებს. იმიტომ რომ ჯერ არ შესულა თვითონ კომპლექსი ექსპლუატაციაში. როდის ესე ცნობილი სკანდალური კომპლექსია, რომელიც დავამიმდინარეობს. დიახ, და მე მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ აი ზუსტად ის უთანხმოება, რამაც რაც გამოიწვია ამ კომპლექსთან მიმართებაში დიახ. ანუ ჩვენი მიზანი არის, რომ ეს არ იყოს კონკრეტულად განკუთვნილი რაღაცა სფეროს ადამიანების მიმართ. ეს უნდა იყოს ჩვენ თვლით ქალაქ ოზურგეთის თითეული მაცხოვრებლის ასაკის შეუზღუდავად ხელმისაწვდომი. გაქვთ დაზუსტებული ინფორმაცია რომ იმ შემთხვევაში თუ ეს ოლიმპიური კომიტეტის, ვთქვათ ესე ვთქვათ, ბალანზე იქნება ყველა ახალგაზრდა ოზურგეთის ყველა მცხოვრები ვერ შეძლებს ამ სარგებლობას და მხოლოდ სპორტსმენებისთვის იქნება განკუთვნილი? Ну, вараудი ესეთია. Да, вараудის გამო წარტულია რაღაცა, ვთქვათ, და კონკრეტებით ვთქვათ, დაზუსტებული ინფორმაცია ამ თემაზე საუბარი ქონდა, ვთქვათ, იგივე იმ ადამიანებთან, ვინც დიახ და გეტყვით, ქალაქის მერთან როდესაც იყო სპორტსმენებთან შეხვედრა ქალაქის მერიაში ბატონ ბეგლარციოლიძესთან, ხაზგასმით აღნიშნეს მათ, რომ ეს უნდა ყოფილიყო სპორტული ოჯახი, ეს უნდა ყოფილიყო სპორტსმენებისათვის. რასაც მე ძალიან დიდი პატივისცემის მიუხედავად ვერ დავეთანხმები, რა დააშავა მაგალითად სხვა ახალგაზრდამ, რომელიც არ არის სპორტის სახეობებში გაწევრიანებული, მისთვისაც ხო უნდა იყოს ხელმისაწვდომი, არა ეს? მიუხედავად მით უმეტეს, როდესაც ქალაქმა იმხელა კოლოსალური თანხა გაიღო და სახელმწიფო ბიუჯეტმა ამის მშენებლობისათვის, რომ ეს ხალხისთვის უნდა იყოს და ყველასათვის უნდა იყოს. როდის იქნება საბოლოო პასუხი? ვის დარჩება? თუ დამთავრდა ამაზე და ვის დარჩება ეს კომპლექსი და როდიდან შეძლებენ ახალგაზრდები მისის? მოდით მაშინ მე ესე გიპასუხებ ქალბატონ ანატოლო. რო პარლამენტიც ჩაერთო დღემდე. დღემდე ქალაქის მერის ბალანზე არის ეს შენობა და ქალაქის მერმა ოლიმპიურ კომიტეტს შესთავაზა ამ შენობაში არსებული 150 კვადრატული გარემონტებული ფართი თავის ხუთი საოფისე ოთახით, სადაც შესაძლებელი ექნებოდათ, რომ განთავსებულიყვნენ ისინი და თავისი საქმიანობა წარემართათ და უბრალოდ ისინი ითხოვენ მთელი შენობის გადაცემას. ჯერჯერობით მაინც დავისაკითხე და ამიტომ ვერ ხსნით ესე. ჯერჯერობით მაინც ქალაქის მერიის ბალანსზე არის ეს შენობა და ვფიქრობ, რომ კონსენსუსი მიღწეული იქნება, რაღაც შეთანხმებას მივაღწევთ, იმიტომ რომ ის სპორტსმენები ისევე ჩვენები არიან, როგორც ყველა მოქალაქე და ჩვენ თავაზობთ მათ არაჩვეულებრივ პირობებს. თავაზობთ
ოლიმპიურ კომიტეტს რო განთავსდეს პირველ სართულზე, მეორეზე განთავსდეს სპორტკომიტეტი. Და ეს ფუნქცია რაც უნდა კონდეს აი ამ კომპლექსი იყოს ყველასათვის ხელმისაწვდომი. რო დავასრულოთ ამ საკითხზე საუბარი, არსებობს სპორტ კომპლექსი, არსებობს ბევრი გასართობი ახალგაზრდების სურვილების შესაბამისად, ну რაც ჩვენი გამოკითხვები ხატყობს, მაგრამ იმის გამო რომ ორი უწყება დაობს, ვერ ხდება. არა, ეს ხელს არ უშლის. ეს რა თუ არის ხდება, ან როდი შეიძლება გაიხსნას? ანუ აქ მოგახსენებთ ახლა ალბათონატო, აქ იყო ერთი პრობლემა, როდესაც დაასრულა კომპანიამ სამუშაოები, იქ ქონდა რაღაც რიგი სამუშაოებისა დასასრულებელი. აი ახლა მიმდინარეობს იმის დასრულება, რათა შემდეგ უკვე ფუნქციონირების პერიოდში არ მოხდეს შიდა სარემონტო სამუშაოები და იყოს აბსოლუტურად გამართული თვითონ შენობა. აი ამის გამო მოხდა ცოტა ხნით გადაწევა ამ ვადების. უახლოეს მომავალში გაიხსნება, კვირდებით. აუცილებლად გავაშუქებთ და მივაწვით ამ ინფორმაციას ახალგაზრდებს. ახალგაზრდებმა სოციალურ პრობლემებზეც გამახვილეს ყურადღება, ერთ-ერთი იყო ავარიული გზები, რომელთაც ქალაქ ზურგეთი საკმაოდ გამორჩეულია, შეიძლება ასე ვთქვათ, იმიტომ რომ იგება გზები, ამასაც აღნიშნავთ, რომ აუცილებლად იგება, თუმცა არის ძალიან ბევრი ქუჩა, სადაც ორმოებია, სადაც პრობლემებია, არის ქუჩები, სადაც ნაწილ-ნაწილი იგება და რაღაც კონკრეტული 200 მეტრიანი მაგალითად რუსთაველის ქუჩაზე მონაკვეთი რჩება იგივე სტადიონის მიმდებარე ტერიტორია, სადაც ძალიან ხშირად ინტენსიური მოძრაობა. გეტყვით. Ну, ჯერ პირველ რიგში ეს სავალი გზებზე შეფერხება ავტომობილების გადაადგილების და ფეხით მოსიარულეთა გადაადგილების განაპირობა იმან, რომ ჩვენ მთლიანად მთელს ქალაქში ვცვლით წყლის სისტემას. ვალდებულებით 2016 წლის აპრილში უნდა დასრულდეს ეს პროექტი, რომ მთელს ქალაქს მიეწოდოს უპრობლემოდ წყალი. ფაქტიურად წარმოიდგინეთ, როდესაც სამუშაოები მიმდინარეობდა, რკინის მილი, რომელიც ფაქტიურად უნდა ყოფილიყო მიწაში, აღარ არსებობდა. ეს ცნობილი თემა ჩვენ ბევრი გამოძიება. ომკანს როდესაც გახსნიდა მოქალაქე მოდიოდა ტალახიანი წყალი და მოყვებოდა ამას 1000 ქვეწარმავალი. დიახ, დამეთანხმებით და აქედან გამომდინარე ერთი რამე მინდა ვთხოვო ჩვენს მოქალაქეებს, რომ ცოტა მოვითფინოთ. ყველაფერი კარგად იქნება, ყველაფერი მიდის იქეთკენ, რომ ინფრასტრუქტურა იყოს გამართული. ამის დასტურია ის, რომ წელს 2015 წელს 16 ქუჩაზე დაიგება ახალი ასფალტის საფარი. მოწესრიგ და აღმაშენებლის ქუჩაზე თქვენ გემახსოვრებათ, ოდნავ გაწვიმების დროსაც კი ნიაღვარი შედიოდა მოსახლეობაში, მოწესრიგ და სანიაღვრე სისტემა, მოწესრიგ და ტროტუარები, ასევე იგეგმება ჭავჭავაძის ქუჩის რეაბილიტაცია, ასევე იგეგმება მთელი რიგი სამუშაოები, რომელიც ხელს შეუწყობს ფეხით მოსიარულე ადამიანისთვის. ტროტუარი არისო ზურგეთში და ადამიანებს უწევდათ გზის ავტომობილების სავალ ნაწილზე ფეხით სიარული, ალბათონატო და რაც მათი სიცოცხლისათვის საფრთხის შემქმნელია. ანუ 2015 წელს გზების დაგება გაგრძელდება? აუცილებლად, აუცილებლად წელს 16 ქუჩა დაიგება, მომავალ წელსაც გაგრძელდება ესე და მანამ სანამ თელს ქალაქში არ იქნება ინფრასტრუქტურა გამართული, გაგრძელდება მანამ აი ეს სამუშაოები, სანამ არ იქნება მოწესრიგებული მთელი ქალაქის მასშტაბით. ახალგაზრდებმა აღნიშნეს მოძველებული შენობების, დანგრეული შენობების არსებობის პრობლემა. ეს არის ბევრი ისეთ შენობა, მართლაც რო საფრთხეს უქმნის ადამიანებს, იმიტომ რომ ზოგს აგულიცვივა, ზოგს ნუ იერსახეზე რო არაფერი არ გქოთ, ამხრივ რა სიახლებია და რას გეგმავს ქალაქის მერია. მოგახსენებთ აღნიშნულთან დაკავშირებით, ცოტა პრობლემური და რთული საკითხია ქალბატონატო ეს საკითხი, იმიტომ რომ თავის დროზე, როდესაც ქალაქის მერია შეიქმნა და მას გადმოეცა დაუშვათ ქონებრივი საკუთრებაში, ანუ არსებული არ არის გარდა ორი შენობისა, ერთი არის აბრეშუმის ყოფილი ფაბრიკა არის, რომელიც არ არის კერძო საკუთრებაში და არის კიდევ ერთი შენობა, ახლა ზუსტად ვერ გეტყვით. დანარჩენი არის კერძო საკუთრება. და ქალაქის მერის ძალიან მრავალჯერადი ცდელობის მიუხედავად ვერ ხერხდება ამ ადამიანებთან, კერძო მესაკუთრეებთან აი დარეგულირება ამ საკითხის, რაზეც მე ძალიან გთხოვთ, რომ თქვენი მხრიდან დაგვეხმაროთ ამ. თუმცა ზედამხედველობის სამსახური ყავთ და მათევალებათ, რომ მინიმუმ გაფრთხილება მისცენ და იერსახე შეალამაზონ. რა თქმა უნდა, აი მე გეტყვით ერთ-ერთ მაგალითს, ენერგოპროჯორჯიას შენობა.
Energopro Georgia, თავის მხრივ, როდესაც ელექტროენერგიის გადასახადს არ გადავიხდით, იმ წამსვე გვითიშავს ელექტროენერგიის წყაროს და ჩვენ ჩემით უშუქოთ. Მაგრამ როდესაც მიდგა საუბარი იმაზე, რომ მან ქალაქის იერსახე არ უნდა დაამახინჯოს და აქვს საშუალება, პასუხი იყო ესეთი, რომ ჩვენ არა გვაქვს საშუალება. Კი ბატონო, დაწერეთ საჯარიმო სანქციებს მიმართეთ. Მაგრამ ჩვენ ამისი საშუალება არ აქვს. აი ესეთ რიგი პრობლემები არსებობს რა, ერთამეს გეტყვით, რომ მოქალაქეობრივი ნება უნდა იყოს. ეს ქალაქი არ არის მარტო მერიის ქალაქი. ეს ქალაქი ყველაზე მეძგული მტკივა, როდესაც ადამიანი მოდიხარ და კომპანია შრომობ და აკეთებ რაღაცას და მოდით ესე ვიტყვი, რომ შენ შემოგდის სოლიდური შემოსავალი აქ ქალაქიდან, კეთილი ინება უნდა და უნდა იზრუნო ქალაქის იერსახეზეც. აბრეშუმის ფაბრიკა, ყოფილი ფაბრიკა ახსენეთ და აუცილებლად უნდა კითხოთ, იქ არის ძალიან ლამაზი პარკი, რომელიც მოულა საჭიროებს. თუ კი ეს შენობა არის მერიის ბალანზე, ხო არა, ფიქრობთ, რომ იქ რაღაც უნდათ ახალგაზრდებისთვის გაკეთდეს, იმიტომ რომ იქ არის მართლაც ძალიან კარგი საშენებელი ადგილი, რომელიც ძალიან ავარიულია დღეს და საჭიროებს მინიმუმ ინფრასტრუქტურის მოწყობას. ბუნებრივი არ გულისხმობთ მთელს შენობას, იმიტომ რომ ეს ძალიან ძვირი სიამოვნება, ეს ყველა კარგად იცის. უბრალოდ თუნდაც რაღაც ნაწილს და იმ პარკის გადარჩენას, რომელიც იქ წლების წინ გაშენდა. ჯერჯერობით მე გეტყვით, რა სამუშაოები მიმდინარეობს. ანუ ჯერ პირველი სამიზნე ჩვენ ავიღეთ შიდა ეზოები, ქალაქში მდებარე კორპუსების შიდა ეზოები, იმიტომ რომ თქვენ გემახსოვრებათ, სადაც თქვენი ოფისი მდებარეობს, იმის უკან რა სავალალო მდგომარეობაში იყო. აი ახლა მოკლე პერიოდში თქვენ რო ჩაბზანდებით, ნახავთ საერთოდ დაიწყო მშენებლობა. იმიტომ რომ ბავშვები რო გამოიყვანოს, ცირეწლოვანი ბავშვები, მოსახლეობა იმის საშუალება არ ქონდათ, ქალბატონო ნატო და აბრეშუმის ფაბრიკისკენ ვერ გადაინაცვლებენ. ხო, თუმცა იქაც კორპუსებია და იქაც მოსახლეობა ცხოვრობს. აბსოლუტურად ყველგან, სადაც კი ხელ არის ისეთი პრობლემური ადგილები, სხვათაშორის პარკები. ეხლა ჩვენ გვინდა დავიწყოთ ეკადის წე პარკის რეაბილიტაცია. და რომელიც არის ფაქტიურად ჩვენი ქალაქის ფილტვი. და მთელი ჟანგბადი, რაც კი ქალაქს ასაზრდოებს, მოდის ეკადის წე პარკიდან, რომ სადაც არის უნიკალური ნარგავები. და რომელიც საკმაოდ დიახ, სავანალო მდგომარეობაშია და აი სამიზნეც სწორედ ეს წე პარკი აქვს ქალაქის მერიას აღებული. და გვინდა იქ მოსასვენებელი, ასე ვთქვათ, საღამოს გვალვის პერიოდში ოჯახებთან ერთად რო გავიდეს ადამიანები ბავშვებთან ერთად დაისვენოს, დავახვედროთ კეთილმოწყობილი პარკი. ძალიან კარგია, რაც შეეხება სოციალურ დაუცველებს, სხვათაშორის ახალგაზრდებს, როცა ვკითხეთ მათი მთავარი პრობლემა რა იყო და რას ხოვდნენ ხელისუფლებას, რამდენიმე მათგანმა გვითხრა, რომ სოციალურ დაუცველების იმ ადამიანების დახმარება მათი სურვილი, რომლებსაც ძალიან უჭირთ დამარცხმუნებელი და მეთანხმებით ალბათ, რომ ესეთი ადამიანების რიცხვი ძალიან ბევრია ჩვენს ქალაქში. ძალიან. სამწუხაროდ ძალიან ბევრია, ქალბატონო ნატო და მე გეტყვით და იმ ახალგაზრდებს ვეტყვი თქვენი ეთერის მეშვეობით, რომ დღეს უკვე 252.404 ლარი არის დახარჯული, მიუხედავად იმისა, რომ წელიწადი არ დასრულებულა პროგრამულად. ეს ერთჯერადი დახმარებებს. ერთჯერადი დახმარება. ერთჯერადი სხვა სახის არის ეს მძიმე საცხოვრებო პირობებში მყოფი ოჯახების დახმარება, რომლებისთვისაც ჩვენ მაგალითად თუ არა გვაქვს ფართის საშუალება ვერ ვაკმაყოფილებთ, ვქირაობთ ბინებს და გადაყავს თავიანთი შეხედულებისამებრ, ისინი ნახულობენ საცხოვრებელ ფარდებს. დიახ, ფუნქციონირებს და გადაყავს და უხდით ბინის ქირას. ეს არის მრავალშვილიანი ოჯახების დახმარება, ეს არის დევნილების დახმარება, ეს არის შეჭირებულ მოქალაქეთა სამედიცინო მომსახურების პროგრამა, სადაც 178.875 ლარია უკვე დახარჯული. არ არსებობს მოქალაქე მოსული, რომელიც განცხადებას წერს დახმარებისთვის, რომ ის უარი წავიდეს ქალაქის მერიიდან. არავის სამედიცინო პროგრამაში რას გულისხმობთ, იმიტომ რომ საყოველთაო დაზღვევით სარგებლობს ყველა მოქალაქე, თუმცა დიახ, კონკრეტულად რომ გავშალოთ, რა სახის დახმარებას უწევს? ანუ საყოველთაო პროგრამის მიხედვით მაგალითად სადაზღვევო კომპანია უნაზღაურებს 70%. დარჩენილი 30%, რაც რჩება მოქალაქეს, ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით 70% იქედან მინიმუმ, დიახ, უნაზღაურებთ ჩვენ და გამოსდის მოქალაქებს ძალიან ძალიან მიზერი გადასახადი რა.
დამეწმუნეთ. გასაგებია და ბოლოს და ერთს დავამატებ კიდე ალბათ ნატო მინდა უთხრა იმ ახალგაზრდებს რომლებიც შეწუხებულები არიან აი სოციალურად აუცველი ადამიანების ბედით და მინდა მათ გასახარათ თქვა რომ ეხლა უკვე დავიწყეთ ჩვენ და ახლო მომავალში რეაბილიტირებული 60 ოჯახზე გათვლილი კორპუსი ჩაბარდება ქალაქ მერიას, სადაც სოციალურად დაუცველი 60 ოჯახი მიიღებს ბინის ფართს. სად? ეს გახლავთ ყოფილი სამშობიარო სახლის შენობა. გასაგებია. ძალიან საინტერესოა, როგორ შეირჩევა ეს ადამიანები, ჩვენ ამ პროცესს აუცილებლად დავაკვირდებით და ბოლოს შეკითხვა, რომელიც ხოთრის ახალგაზრდებმა გაამახვილეს ყურადღება, ეს იყო, რომ ძალიან ხშირ კონცერტებს ითხოვენ ახალგაზრდები, მათ შორის ცნობილი მომღერლების მონაწილეობით, ჩვენ ვიცით, რომ ჩვენთვის საყვარელი თემა. ხო, თქვენთვის საყვარელი თემა, თქვენთან ძალიან ახლო. წლები აქვთ კონცერტებს თქვენს ორგანიზებას უწევთ. მე მაყურებელსაც შევახსენოთ, რომ თქვენ ასევე ხართ სამხატვრო ხელმძღვანელი. სახელმწიფო ანსამბლს. Ну, იყავით ყოველ შემთხვევაში, თუმცა ეხაც კურირებთ და აგრძელებთ თქვენი ოჯახურ ტრადიციას. ამიტომ გვაინტერესებს ამ ახალგაზრდებს რა პასუხი გავცეთ, რას გეგმავს ქალაქის მერია უხლეს მომავალში და იქნება თუ არა ცნობილი მომღერლების მონაწილეობით კონცერტები ხშირად. გეტყვით. აი ახლა მოდით მე დავიწყებ ალეგრობიდან. დიახ. როდესაც ჩვენ ალეგრობასთან დაკავშირებით კონდა საუბარი რომ უნდა ჩამოვიყვანოთ მომღერლები ყველა სჭირდება რაღაც გარკვეული ხარჯი ფინანსური ხარჯი და აქედან გამომდინარე რადგან ინფრასტრუქტურული პრობლემები ძალიან მრავალრიცხოვანია ქალაქში სამწუხაროდ ჩვენ კულტურულ პროგრამაში არ აგვაქვს იმდენი რამდენიც აუცილებელია და სხვათაშორის ერთ-ერთ ჩემს ოპონენტთან მქონდა საუბარი რომ აუცილებელია კულტურული ღონისძიებები ქალაქში. აუცილებელია, იმიტომ რომ კულტურული ღონისძიება სხვანაირ აღზრდას განაპირობებს აუდიტორიის, სხვანაირ აღზრდას, ანუ ჩამოყალიბებაში უწყობს ხელს მოქალაქეებს, იმიტომ რომ მათ როდესაც აქვთ ხშირი წვდომა აი ამ ვარსკვლავებთან, აი ამ ღონისძიებებთან, ხო სხვანაირი კულტურა უყალიბდებათ ქალბატონო ნატო და მე მგონი ამაში დამეთანხმებით და ეხლა საახალწლოდ გეგმავთ კიდე ერთ ღონისძიებას, სადაც აბსოლუტურად მათი მოთხოვნა, ასე ვთქვათ, გათვალისწინებული იქნება და ძალიან მაღალი დონის კონცერტ შევთავაზებთ ჩვენს მომავალ თაობას და ეხლა კიდე ერთ ანუ ექსკლუზიურ ინფორმაციას მოგაწოდებთ, გვაქვს მოლაპარაკება ლიდერბეთთან რომელსაც აქვს სურვილი და ჩვენს სხვათაშორის ურთიერთშეთანხმების საფუძველზე ახლო მომავალში ახალგაზრდა თინეიჯერი ოზურგეთლებისთვის მოვაწყობ ძალიან გრანდიოზულ კონცერტს სადაც მთელი ქალაქის ახალგაზრდობა იქნება მოწვეული, მოპატიჟებული და ძალიან მაგარ სანახაობას იხილავენ. ძალიან სასმელად აუცილებლად დაველოდებით, იმედია ჩვენც შეგვატყობინებთ რომ გავაშუქოთ. დიდი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. მე შეგახსენებ რომ ეს იყო ქალაქ ოზურგეთის მერის მოადგილე კობადუნდვა. ჩვენ ამ თემაზე გადაცემის მესამე ბლოკში სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს, დაგველოდეთ დებატებით მალე დაუბრუნდებით. ჩვენ ისევ ეთერში ვართ, ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ქალაქ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე გელა კობალაძე და საკრებულოს წევრი თავისუფალი საქართველოს წარმომადგენელი პარტიის ბატონი გოჩაძე მისტარაშვილი. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ჩვენ საუბრობთ იმ პრობლემებზე, რომელიც ქალაქ ოზურგეთს აწუხებს. გადაცემის პირველ ბლოკში ქალაქ ოზურგეთის მერის მოადგილემ განმარტა ის საკითხები, რომლებიც ყველაზე მეტად აინტერესებდა ახალგაზრდებს, მე დავიწყებ მაინც იმ ყველაზე აქტუალური თემით, რომელსაც აყენებენ ახალგაზრდები, ეს არის მათი პრობლემა, რომ არ არსებობს ქალაქში არანაირი გასართობი მათთვის. თქვენი დავიწყე ბატონო გელა, საკრებულოს თავმჯდომარე ბრძანდებით, რას აკეთებთ ახალგაზრდებისთვის, როგორია თქვენი ახალგაზრდული პოლიტიკა? მადლობთ, მესალმებით, მესალმებით თქვენს მაყურებელს. რაც შეეხება ახალგაზრდების მოთხოვნას, ხო, ასე ვთქვათ, რომ მეტი გასართობი ადგილები არსებობდეს ქალაქ ოზურგეთში. მე გეტყვით, რომ დავიწყოთ ძირითადად მაინც ახალგაზრდულის დაკავების სფეროს წარმოადგენს სპორტი, ხელოვნება,
კულტურა და ასე შემდეგ და ამისთვის პირობები არსებობს ოზურგეთში, რომ ახალგაზრდას, რომელსაც უნდა თავი წარმოაჩინოს, თავისი ინტელექტი, თავისი შესაძლებლობები, ამისთვის არის რაღაც პირობები იმისა, რომ კონკრეტულად დავიწყოთ სპორტით. არსებობს სპორტის სახლი არსებობს, სადაც უამრავი წრეა იქ დაწყებული, ფრენბურთი, რაგბი, ეს არა ქვია, კალათბურთი, ფეხბურთის, ეს არა ქვია, ახალგაზრდული გუნდები, თუ არა ქვია სპორტული მონაცემები და გვაქვს მაშინ მხატვრობა, სამხატვრო ნიჭი, ამისთვისაც არსებობს სამხატვრო სკოლა არის სპეციალური. არის მოსწავლე. მოსწავლე ახალგაზრდობის წრე არსებობს, მოსწავლე ახალგაზრდობის კულტურის ცენტრი, სადაც უამრავი ჭადრაკიდან დაწყებული ყველანაირი. აი, გართობის კუთხით, რაც შეიძლება ეს ოზურგეთში. გართობის კუთხით, ეხლა თუ გართობა უნდა ადამიანს და აინტერესებს, სპექტაკლი აინტერესებს, უნიკალური სპექტაკლები იდგმება ბოლო წელია მაინც, ეხლა ძალიან 5 თუ 6 სპექტაკლი დაიდგა ახალი და ალოგრობაზე დადგმულ პოლიტიკურ სპექტაკლს. ეს იყო ულღამებიას ის არ ვიცი. რომელზე ნიშას რაკაშსაც უდგამდნენ, შემდეგ ძალიან ისეთი მოძრავი სპექტაკლები. და რაც შეეხება ანუ ახალგაზრდობის დაკავებას, ხო, აი გართობის კუთხით უამრავი ზეიმები და დღესასწაულები ტარდება. ახალგაზრდული საფხულის საღამოები ჩავატარეთ ჩვენ შარშან, ეხლა ალეგრობა იყო და ძალიან მოვილხინა ახალგაზრდობა, ზედათ ახალგაზრდობა იყო გამოსული ამ სანახაობებზე. შეჯიბრებებია, ათასნაირის შეჯიბრებებია და რაღაც არის კულტურული ღონისძიებები. პლუს ამას ეხლა კიდე იყო, რომ ეტალონის ის იყო დასკვნეთის ფილარმონიაში და ჩვენ დავაფინანსეთ ახალგაზრდების ჩასვლა იქა ფილარმონიაში დასწრებოდათ. და დაანჩინე ხო რას გულისხმობთ ამში? ძალიან ერთი მინდა კიდე დავამატო, რომ კინო რომელიც არსებობს დღეს უფუნქციოთ ოზურგეთში, მიდის მოლაპარაკება კულტურის სამინისტროსთან, რომ მოხდეს ამ კინოს რეაბილიტაცია, რემონტი, სადაც ძალიან ლამაზი და კარგი კულტურული ცენტრი იქნება ოზურგეთში და მე ვერ მოგახსენებთ წინა წლებთან დაკავშირებით, მაგრამ მე გეუბნებით ეხლა რა ხდება და რაც მომავალში იგეგმება. ასე რომ ფიქრობთ ბატონოჩა, რა კეთდება ახალგაზრდებისთვის, რა საშუალება აქვთ ახალგაზრდებს? დიდი მადლობა მოწვევისათვის და უბრალოდ სხვადასხვა მინდა აღვნიშნო, რომ აი რაც ბატონმა გელავ ჩამოთვალა, ეს ორგანიზაციები დიდი ხანია ოზურგეთში არსებობს, რაიმე ახალი, რაიმე სიახლე ოზურგეთის მერს და ახალსაკრებულოს არ შემოთავაზები ახალგაზრდებისათვის. ესაც ბატონმა გელამ ზანა, ეს უკვე იყო და დღესაც გრძელდება. და რა შეიძლება ესე სიახლეს? წელს თუ არ მეშლება და თუ მეშლება შემისწორეთ, რაღაც შემცირებებიც იყო, თქვა ასე იგივე ლურჯი ალქანს დაფინანსება, ერთად ახალგაზრდულ ანსამბლს შეუწყვეტეთ, რაც ძალიან ბევრი თვის აღმოჩნდა საკმაოდ უცნაური, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი წარმატებული ახალგაზრდები, რომელთაც ხელშეწყობა ჭირდება. მე მგონი მაგ სანსაფთან დაგან მოგახსენებ და მეც ერთ-ერთი აქტიური მსმენელი და დაინტერესებული ვიყავი ამ ახალგაზრდების ხელოვნებიდან ნიჭით. მე ვიცი რომ ისინი უსაქმოდ არ არიან და თავის გზა იპოვეს და შეიძლება უკეთესიც დარჩათ, მაგრამ ნებისმიერი ღონისძიების დროს ჩვენ შეგვიძლია მოვიწვიოთ და აი ვთქვათ, რასაც ისინი მანაზღაურებას იღებდნენ მოსწავლე ახალგაზრდობის და კულტურის სახლში იყვნენ გაერთიანებული, უკეთესად შეიძლება. თუმცა ისინი კონცერტზე აღებდნენ, რომ ჩვენს დაზუსტებით ვიცით, ახმარდნენ ისევ და ისევ საკუთარ განვითარებას აპარატურას. გარდა ამისა, კიდე მინდა გითხრათ, რომ სტადიონი წლების მანძილზე იყო მიტოვებული, ჩვენთან მეცხალის სტადიონი, ისა რა ქვია, რომელიც თუ ანუც ხა თუ ნახეთ ამ ბოლო დროს, რომ მიდის რეკონსტრუქცია და რეაბილიტაცია, სკამები დამონტაჟდა, იქ ლოჟა შეიღება, ჭერი გამოიცვალა, იქ საშხაპი გაკეთდა სპორტსმენებისთვის, იქ არის სასტუმრო დაწყებული, რომელიც მიტოებულია და ჩვენ გეგმავთ იმის დასრულებას. ახალგაზრდული გუნდი ყავს კიდე
საფუძველი არ აგვაქვს ჩვენ იმის რომ გადავცეთ მუნიციპალიტეტის კონება რომელიც 9 მილიონზე მეტი აქვს გადახდილი მუნიციპალიტეტს თუმცა მიდის მოლაპარაკება და გარკვეულ ფარს დაიკავებს ოლიმპიური კომიტეტი თავისი ბიზნესის მისაღწევად. მაგრამ დაუბრუნდით იმ საკითხს ასე საუბრობთ ახლა ესე იგი ბუნებრივია ესე იგი ხარტობა კონდა ხარგაზობა ჭირდება ამდენს დაისვენოს ეს პარკები პარკები უნდა იყოს კინოთეატრები უნდა იყოს ამ მაგრამ ზურგეთში ეს პატარა ქალაქია მოგესენება და რაღაც რამოდენიმე კინოთეატრი ეს ნამდვილად არ შეიძლება იყოს მაგრამ ერთი კინოთეატრი ნამდვილად ეკუთვნის ზურგეთის განსაკუთრებით ახალგაზრდებს რადგანაც რამოდენიმე წელია ვერ მოება თავი აი ამ საქმეზე ძალიან მიკვირს იმიტომ რომ უზარმაზარი თანხები მოედინება სახელმწიფო ბიუჯეტიდან აი მაგალითად წელს ქალაქ ზურგეთის ბიუჯეტი დავწერთ 11 მილიონზე მეტია ხო დავწერთ მაგრამ არის ბიუჯეტი თვითონ იცით კოჩი ჩვენ დაუჭირეთ ხარი არის 7 მილიონი ნახევარი ხო მაგრამ შემდეგ ხო წამოვიდა ეს ნახევარი დღეს გუმარობი დღეს გუმარობი 11 მილიარდზე მეტია და მილიარდზე მეტია ბოდიშ უკაცრო მერტმახნას 11 მილიონზე მეტია თქვა ქალაქ ზურგეთის ხო ქალაქ ზურგეთის კი ბატონო ასეთი არის და ახლა რა შეიძლება აი ამ თანხებს თუ კი ეს თანხები რაც არის და გამოყენებული იქნება ეფექტურად, უფრო მეტ ეფექტურად, ბუნებრივია, მეტი საშუალება იქნება იმისა, რომ ახალგაზრდებს მის საშუალება, გართობისა და ასვენებისა და ასე და შემდეგ. მაგრამ ეს არ ხდება. უფრო მეტი და რატო? არც მოხდება, ეს არც მოხდება, იმიტომ რომ ასეთია პოლიტიკა, შევეხები პოლიტიკასაც, უცნობის პოლიტიკას, იმიტომ რომ თუ მაგალითად, აი მაგალითად ნაციონალური მოძრაობის დროს, ქალაქ ზურგეთში, საჯარო სამსახურებში მუშაობდნენ ვარცხებით 200-მდე ადამიანი. აი ამ რეფორმის შედეგად დაახლოებით 500 ავიდა ოზურგეთის რაიონში საჯარო ხელს და რეცვა. უზამაზარი თანხები ხარჯება მე მხედველობაში ხარ არა მარტო ქალაქი ოზურგეთი, არამედ ოზურგეთის რაიონიც. უზამაზარი თანხები დაახლოებით 300-200% დაახლოებით გაიზარდა ხარჯები. გაიზარდა სახელმწიფო საჯარო ხელთა რიცხვი და შესაბამისად გაიზარდა ხარჯები. თუ რისი თანხა დარჩება ამის შემდეგ დასვენებისათვის და კულტურისათვის და ასე და შემდეგ. ეს თანხები, უზამაზარი თანხები მარტო დასვენებაზე და გართობაზე. ხო, ჩვენ და მეთანხები მაგაში. იმიტომ რომ ეს ჩვენ არ გვიხება რასაც ჩვენ ახლა. გასაგებია, მაგრამ მე ვამბობ ზოგადად ვამბობ, ეს თანხები მიემართება არამიზნობრივ უზამაზარი თანხები ხარჯება ხელფასებში, პრემიებში, აი მაგალითს მოვიყვან. საქართველოს მასშტაბით. აი ბოლო 2 წელი ნახევარში 400 მილიონი ლარზე მეტი არის ოცნების ოცნება საჯარო მოხელებს ჩაუდო ჯიბეში. ზურგეთ საკრებულო რამდენჯერა იყო პრემია? არ შეიძლება პრემიოსთან დაკავშირებით ჩვენ ამ შემთხვევაში შეთანხმებას მივან მაშო მახსოვს მე მაშინ ვიყავი ორგანიზ კომისიის თავმჯდომარე და მე ვიყავი კატეგორიულ წინააღმდეგ იმისა რომ პრემიები დარიგებულიყო ქალაქ ოზურგეთში და სხვა შორის გაითვალისწინეს ჩემი მოსაზრება თუ არ გაითვალისწინეს საბოლოო ჯამში მოხდა ის რომ ქალაქ ოზურგეთში არ დარიგდა პრემიები რასაც მე მივეს არ მოსხდა შორის ბევრმა ჩემმა კოლეგამ პრეტენზია გამიცხადა მე რატო ხარ შენ პრემიების დარიგების წინააღმდეგიო რატო ვარ იმიტომ რომ აი ასეთ გუმარობა რომ არის და საპრემიოს არაფერს არ აკეთებს ეს ხელისუფლება როგორ ვიცი საპრემიოს ჯერ ისედაც მაღალი ხელფასები აქვს და რის პრემიაზეა საუბარი ხახშია ელემენტარულად ხახი არის ფშიერი და რის პრემიაზეა საუბარი მაგაზე ჩვენ დროს არა პოლიტიკაზე გადავიდეთ ამ პრემიების თემა არ დგას და არც განიხილება ეს კარგია რომ ქალაქ ზურგეთში პრემიები არ დარიგებულა ძალიან ცოტა დარიგდა გვარტე ეს ყურადღება სოციალურ პრობლემებზე თამას როცა ვკითხეთ რას თხოვნა ხელისუფლებას ერთ-ერთი მოთხოვნა და თხოვნა ის იყო რომ დაეხმარონ იმ ადამიანებს რომლებსაც ძალიან უჭირთ. როგორ ეხმარებით გაჭირებულ ადამიანებს? მოგახსენებთ, მოგახსენებთ ხო? მოგახსენებთ. პირველ რიგში დავიწყებ კალბეტონო ნატო იმით რომ უდიდესი საქმე და ჩვენ ქალაქ ოზურგეთია პირველი ინიციატორი თვარწები ხო მე ახლა თბილის არ შევედრები რომ უსახკაროთა თავშესაფარს ვაშენებთ ახლა მშენებლობის პროცესში. სპეციალურმა კომისიამ იმუშავა და 56 ან 57 ზუსტად აღარ მახსოვს უსახკარო, რომელსაც საერთოდ არ გააჩნდა თავშესაფარი, აი იმისთვის ევროპულად გაკეთებული, აი ყოფილი სამშობიაროს ტერიტორიაზე, იქ ძალიან ლამაზი ის არის, რა ქვია. ტყე პარკიც არის, შენობა არის, მყარი და სამი სართულის
რეაბილიტაცია მიმდინარეობს და 56 ოჯახს გადაეცემა თავშესაფარი და ამას თავშესაფარიც არ ქვია, ამას ქვია კომფორტული საცხოვრებელი თავის სრული წერტილებით. ეს იქნება მერიის საკუთრება. ისინი იცხოვრებენ იქ მანამ სანამ თვითონ არ მოისურვებენ სადმე წასვლას. ანუ გასხვისებით ვერ გაასხვისებენ, ვერ გაყიდენ, იმიტომ რომ ეს არის თავშესაფარი უსახკაროსათვის და როდესაც ღმერთმა ყველას გაუჩინოს იმის შანსი, რომ უკეთესი პირობები მოიწყოს საცხოვრებელი, მაშინ იქ შევა კიდე მომდევნო ღმერთმა უკნას, რომ მათი რიცხვი გაიზარდოს. დღესდღეობით არის 56 ოჯახი ასეთი და ქალაქის ტერიტორიაზე ყველა კმაყოფილდება. რაც შეეხება მუნიციპალიტეტს, ისინი ცმერის ყოფილი სამხედრო გარნიზონის ტერიტორიაზე აკეთებენ და ეს საკითხი, ეს უნიშნული საკითხია დამერწმუნდებით ამაში, რომ ძალიან დიდი და ძალიან არის საკითხი. ძალიან ბევრი ადამიანს უჭერსია. რაც შეეხება სოციალურად დაუცველ ფენას, მოიხსენება ჯერ არის სოციალური სააგენტო ქულების მიხედვით მათ ენიშნებათ გარკვეული სახის პენსია თუ დახმარება. გარდა ამისა, ჩვენ უამრავი განცხადება შემოდის ქალაქის მერიაში, რომელიცაც ზოგს მედიკამენტოზური დახმარება ჭირდება, ზოგს შეშაჭირდება, ზოგს ყოფითი პრობლემა, ანუ გაუსაძლისი პირობებში სახლში, ან ზოგს იატაკი არ აქვს, ზოგს წყალი ჩამოდის და არც ერთი განცხადება უპასუხოდ არ შევა. პირადად მე შემიძლია გითხრათ, რომ ყველა განცხადება შემოდის ჩემთან და მე ვაძლევთ მიმართულებას მერიასთან დაკავშირებით და ერთჯერად დახმარებებზე აღარ საუბრობ, რომ ერთჯერად დახმარება 50 არის ფარგლებში და გადმოსახედნა როგორ არის მუნიციპალიტეტი რამდენი ზრუნავს საცხოვრებელ დაუცველ ფენაზე? ხლა რაც პატრონმაგელი ბძანა, ხლა ბუნებრივია, ხლა განცხადება როდესაც შემოდის ასეთი მოქალაქეები და მერია ხებულობს საკებულო და მერია ბუნებრივია აკეთების შესაბამის რეაგირებას. მაგრამ ერთი მინდა თქვა ის, რომ ეს მათი მოვალეობაცა, მოვალეობა ეს მათი და ეს რაღაცა პლუსებში არ შეიძლება მათ დაეჭეროთ. უფრო მეტის გაკეთება შეუძლიათ და კიდევ უბრუნდება იმ საკითხს, რომ როდესაც ის თანხები, რომლებიც იხარჯება, შეიძლება იყოს ხელ უპრაგონოდ და მიდის ამ პრემიებში, ამ მაღალხარისხოვანებში, ამ გაზრდილ, ამ საერთო ზოგადად გაზრდილ შტატებში და ასე შემდეგ, ეს თანხები რო გამოთავისუფლდება, უფრო მეტი დახმარება შეიძლება იგივე მერიას, იგივე სოფლის რაიონის გამგებელს და საერთო საქართველოს მასშტაბით მთელ საქართველოს და მერებს თუ გამგებლებს. ეს ასე აღხდება, ეს არის ზოგადად პოლიტიკის შედეგი. კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი ამას. უზომოდ გაიზარდა სახელმწიფო მოხელეთა შტატები, რამაც გაზარდა შესაბამისად ხარჯებით. ხარჯებში გულისხმობა: მეტი ბენზინი იხარჯება, შენობას მეტი ოთახები ჭირდება რემონტზე, აგერ კონდიციონერები, აგერ ავტომობილების შეძენა, უზარმაზარ თანხებთან გვაქვს საქმე. წარმოვიდგინეთ, დაახლოებით 400 მილიონი პრემიის სახით ამ ორწლით ნახევარ ჩაიდო ქართულ ოცნების მოხელეობამ ჯიბეში. ამას დაემატება ალბათ ერთი იმდენი კიდევ. დაემატება იმას, ეს საუბარია ბენზინზე, რემონტზე, მივლინებებზე და ასე შემდეგ. ეს არის უზარმაზარი თანხები. ჩემი განგარიშები. დაახლოებით მილიარდი ლარი დაზოგვა შეიძლებოდა აი ამ პირობებში და შესაძლოა ის ლარის დევალვაცია არ მომხდარიყო. ნუ თუ სახელმწიფო არ იცოდა, ხო ცნობილი იყო, რომ ევროპაში, რუსეთში ნავთობის ფასი იაფთებოდა. ნუ თუ სახელმწიფო არ იცოდა, რომ დოლარები ნაკლები შემოვიდოდა, ეს პატარა ბავშვმაც კი იცის. მაგრამ არა, კამრები შემოიჭირეს სიტყვით და არა საქმეთ. это мы выгоды შედეგ რაც დღესაც არის. А როგორ ფიქრობთ ამ გაზრდილიანი თქვენი მონაცემები? მაინტერესებს მე ბატონ გელასაც კითხავ გაზრდილი შტატების ფონზე, როგორც თქვენ ამბობთ, რამდენად ხდება ახალგაზრდების დასაქმება? ეხლა მე მინდა გითხრათ, რომ ჩემი როგორც მე ჩემი ინფორმაციით ფაქტურად დასაქმება, ну შეიძლება ბატონ მაგელამ შეიძლება და მე 90 ბუნებრივია შეიძლება გასაგები იქნება, ძალიან ხშირად დასაქმება ხდება ნაცნობობით. და ასე და ასე შემდეგ. უფრო მეტიც, 70-80% დღეს დასაქმებულებისა არიან ნაცმოძრობიდან გამოსული კადრები. ესე იგი, ვინც ადრე მუშაობდნენ, ისინი აგრძელებენ ისე მუშაობას. აი უფრო მეტია ესენიო. Ну, ზოგადად ეს ხო, ბატონი მე როგორც ბატონი ბეგის მიმართ, რამე პერონული არ გამაჩნია, მაგრამ ჩვენ ყველამ ვიცით, არერთხელ დამიწერენ სტადია ამასთან დაკავშირებითაც, რომ ბატონი ბეგი ნაცმოძრობი იყო, ნაცმოძრობის ბიზნესმენი. მასთან დაახლოებული ბიზნესმენი და სწორედ 2006 წელს აი მაგალითს მოვიყვანთ, ეგ დღევანდელი რესტორანი ქალაქური, პროგრედიტ ბანკი და რაც შენობა არის, ის დაახლოებით ვაცხდები 59000 ლარად ჩაიგდო ხელში, რომელიც დღეს ღირს $1,000,000-ზე მეტი
აუქციონის წესი 59000 ლარად შეიძლება 59000 ლარად ეხლა ჩვენ გვონდა თემას ვწდები რატომ გადავალთ რა ამიტომ ბატონმა ბეგიმ დაიწყო რა ესე აი ჩარჩეული იქნა რა ესე იგი მერად ბუნებრივია საკუთარი ხალხი საკუთარი ის ძველი ნაცნობები და ნაციონალებიდან შემდეგ მოიყვანა მერიაში და ამუშავებს ამ ხალხს ეს არის ლოგი 2-2-4 ნათელი. აი ეს არის და ეს ჩამბრი. მე ბატონო მაგას ვერ გავცემ პასუხს, იმიტომ რომ იმდენად აბსურდული. რა თქმა უნდა, ერთი გუნდის. კი ბატონო. როგორ ფიქრობთ რა სიტყვით ამაზე დაასახმათ ვარა ბეგინსერძემ ნაციონალი მეგობრები? იცით რა? იცით რა? ვინც იცის რა კატეგორია მუშაობს ქალაქის მერიაში საკრებულოში? ბატონი გოჩას დამეთანხმება ხათაშორის, აი თუნდაც საკრებულო. ყველაზე არ ვამბობ, ყველაზე არ ვამბობ. რო აი ნამდვილად მე შემიძლია გითხრათ, რომ ეგ არის აბსურდი, რომ ნათესაური და რაღაცა ნაცნობობის კუთხით ღარი მერიაში. ეს ხონარი კუთხით. ხო, ჩვენ გქონდა ამაზე. ხათაშორის. ვერ დაგეთანხმებთ, იმიტომ რომ რამდენიმე ფაქტი იყო. ნუ ეხლა საქართველოს ესეთი პატარა, ჩემო ნატორო, ყველა რაღაცის ვიღაცა ვარ და ეხლა თუ დავიწყებთ ძირეულად მოძიებას შეიძლება უფრო ახლობელი ქუჩაში იყოს და იმაზე არ ვამახვილებთ ყურადღებას და ვინაიდან დასაქმებულია ამას ვსწავლობთ მის წარმომავლობას თავიდან ბოლომდე. ეს მაინც აქტუალური თემაა. ეხლა რაც შეეხება ისა რა ქვია ამ დასაქმებას. თქვენ იცით რომ ჩატარდა კონკურსი ხო? იყო გასაუბრებები. ვინც გადალახა ეს ბარიერი, შემდეგ მოვიდა გასაუბრებაზე. აი ნამდვილად შემიძლია გითხრათ რომ იქ არანაირად არაფერი აბსოლუტურად არ ხდება რა. აი ზუსტად ისეა როგორც კანონი გვოვალდებულებს ჩვენ ამას. ახალგაზრდებს ამაზე იმდენი ვილაპარაკეთ ჩვენ უკვე. რა თქმა უნდა ახალგაზრდებს უპირატესობათ, როდესაც თქვა იყო პირობითად 55 ადგილზე იყო ვაკანსია და განცხადება იყო 655 ბუნებრივია დარჩა პროცენტულად ბატონო გელა თუ გაიგე რამდენი ახალგაზრდა მუშაობს მერიაში? პროცენტულად. აი 30 წლამდე, 30 წლამდე, 30 წლამდე ალბათ 50%-ზე მეტი. კი ბატონო. კარგი შედეგი ყოფილა. რაც შეეხება იმას გასაუბრების შედეგებს, იქ ძალიან ბევრი ადამიანი იყო, ძალიან ბევრი ადამიანი იყო, რომელიც მართლა საინტერესო იყო, მაგრამ ფიზიკურად არ არისო. ისა და ჩვენ აი როგორ გითხრათ ახლა მართლა ვადევნებ თვალყურს რომ რაღაცა საქმე ეხება პროფესიონალიზმს და საქმისადმი პროფესიონალურად მიდგომას ჩვენ აუცილებლად დაუძახებდა აუცილებლად დავასახა ასე რომ აი გამოიარა გასაუბრებაში და დაგვიქნია ხელი და წავიდა ეგრე არ არის ეს არის ჩანიშნულია, მონიშნულია და შესაძლებლობის ფარგლებში ყველა იქნება დასაქმებული და არ დაიკარგება. ახლა ჩვენთან საუბრისას ყურადღება გაამახვილეს ავარიულ გზებზე და ძალიან ბევრ ორმოებზე, რომელიც ქალაქშია. რა ხდება რატო ვერ აღარ? გეტყვით ახლა მთლიანად ქალაქის მასშტაბით მოიხსენებათ, რომ თითქმის უკვე ერთი წელია მიმდინარეობს წყლისში და სამუშეობები, ანუ მიზნისქვეშა სამუშეობები, რომელიც ისინი ვადები აქვს მაგას ამ წლის ბოლომდე ფათაშორეს და შემდეგ ეს არ არის რომ გაითხაროს ქუჩა და იმავე წუთში გადაიგოს ასფალტის საპარე ამას შემდეგ იმ მაგისტრალს უნდა გასინჯვა წნევით გასინჯვა რაიმე დეფექტები არ იყოს მოგახსენებთ ყველაფერს ახლა რაც შეეხება უკვე ქალაქში დაწყებულია შიდა გზების რემონტი ზოგი მთლიანად ახალი ასფალტის საფარი იგება მოიხსენებათ გაკეთდა ბარდიურები, ცხაურები, იქ წყალი იტბორებოდა გმირთა მოედანთან სულ პრობლემა იყო და ზრალდებოდა მოსახლეობა, მუხლანი წყალი შეუდიოდათ პირველ სართულებზე. ეს მოწესრიგდა და მერტმა ქნას სტიქიანო იქნება, თორე ახლა ექსპერიმენტს დავაკვირდებით როგორ რა შედეგს გამოიღებს. ექსპერიმენტი არ იქნება კარგი არ და რა თქმა უნდა და აქედან გამომდინარე ახლა მთელი ქალაქის მასშტაბით 2015-2016 წლებში მთლიანად ქალაქში ასფალტის საფარი იქნება მოწესრიგებული. ყველა ქუჩაზე. ყველა ქუჩაზე, ყველა ცენტრალურ ქუჩაზე, ყველა პატარა იმაზეც რა ქვია შემავალ ქუჩებზე, სადაც ავარიული მდგომარეობა. პლუს ამას კიდე მინდა გითხრათ, რომ ფორმულებზე იყო საუბარი, ხო, ფორმული შეკეთებებით ჩასმულია 2015-2016 წლებში. რაც ეგან ბატონმა გოჩამ ძანა, რომ ძალიან ბევრი ფული იფრანგება პრემიებში, რაღაც გადამეტებულ შტატებში, აიპებში და რაღაცა ჩვენ ამის
ძალიან ხლაიფების გაერთიანებას დავიწყეთ და იქ გამოთავისუფლებული თანხები ყველამ ადგილობრივიდან ინფრასტრუქტურაში და გზების მოწესრიგებაში და ქალაქის ინფრასტრუქტურის და განაშენიანებაში წავიდა, ასე რომ მართლაც 46 პროექტია, 56, 57 პროექტია გამოცხადებული, იცით თქვენ როგორც ჩახედული ხართ მაგაში და ასე რომ დღევანდელი ხელისუფლება უკმათ არზის ყოველი საათი, ყოველი დღე, ყოველი წუთი ბზან მიმართულია იმისთვის, რომ რაღაც ჩვენს ქალაქში გაკეთდეს. კი ბატონო, რაღაც ამისი, ამისი, ისა რა ქვია, შეუარაღებელი თვალითაც ჩანს, რომ მიდის ძალიან ბევრი სამუშაო. მე აღნიშნე კიდევაც, რომ კეთდება, მაგრამ ეს მათი ვალდებულება, ეს ვალდებულება და არა რაღაცნაირად ისე ეს მათი ვალდებულება და უნდა გააკეთოთ, მაგრამ უფრო მეტის გაკეთება შეიძლება. მეტი ეფექტური, უფრო მეტად შეიძლება ეფექტურად გამოყენებული იქნას ის თანხები, რაც ჩვენ მეტი არ ვიცით, ბატონო, როგორ ჩადა, როცა თქვენ მოხვალთ ხელისუფლებაში, მე ნახოთ რა შეიძლება. მე ვფიქრობ 2016 წელს ხალხი გამოუტანს განაჩენს ამ ქართულოსნებას. ამაში დარწმუნებულება, იმიტომ რომ სხვაგზე არ არსებობს. აი თუ გინდა ავიღოთ გუშინდელი მაგალითი, რაც მოხდა, ფაქტურად გააცოცხლეს ნაცმოძრაობა. წელი 2 წელი 1-3 წელი აცოცხლებენ ნაცმოძრაობას და რა ვიცი, თითქმის მიაღწიეს მიზანს. ეს უკვე ყოველად 5% ქვევი ჩამოწეული ეს ბარიერთან ნაცმოძრაობა ფაქტურად. მოდი წავალთ 2016 წელს, ყოველდღე უნდა პროცესი. მოვლენ ელემენტარულად. ძალიან ბევრი გადაცემა, ძალიან ბევრი პოლიტიკური დებატები. მე ზადავარ, ყოველთვის თუ მომიწვე მოვალ და ბოლო შეკითხვა მექნება ორივე თქვენ როგორ ფიქრობთ, რა ჭირდებათ ყველაზე მეტად ახალგაზრდებს და რა სურჩევთ ხელისუფლებას რომ გაუკეთოთ? ნუ პირველ რიგში ახალგაზრდებს ჭირდებათ, რომ აი კინოთეატრი გარემოცვალეს, კინოთეატრი. პირველ რიგში ეს უნდა გაკეთდეს. ამდენი წელია ეს გადაღებული თემა მუსირებს ქალაქ ოზურგეთში, არა დაადგა საშუალო ამის გაკეთებას. არა დაადგა ამის გაკეთებას საშუალო. ასე მეორე თემა არის ადგილზე, ნუ 2-3 სპორტული მოედანი თუ გაკეთდება, როგორც სამკუთხაში უწოდებ პირობითად, აი ესეთი დიდი იმის ნახევარი მაინც რო გაკეთდეს რამოდენიმე ადგილას ოზურგეთში, ესეც კარგი იქნებოდა. ახალგაზრდები იქ შეიკრებებოდნენ, ფეხბურთში თამაშობდნენ და ასე და ასე შემდეგ. ესეც უნდა გაკეთდეს, არა და ეს შესაძლებელია. ძალიან პატარა თანხები ამისათვის საჭირო. აი ეს ეს არის და მე ერთ რაღაცას და სხვა რაღაც ხო ძალიან ბევრი რა რაღაცას ცხოვრება გიჩვენე რა შეიძლება კინოს დიახ კინო არის აუცილებელი და ეს არის ჩვენი პრიორიტეტი რომ ნამდვილად ჩვენი ჩვენს პერიოდში მოხდეს კინოს რეაბილიტაცია და თანამედროვე დონეზე გაიხსნას კინო ოზურგეთში და ამაზე მიდის სერიოზული მუშაობა მიდის შეიძლება პრობლემა იყო ეს კინო იყო რაღაც კინო სტუდიის არსებულ ბაზაზე ქართული ფილმის და ეს პროცედურები იყო ახლა თანხებზეა საუბარი რომ მინისტრის საქმის კურსია როგორც კულტურის მინისტრი ფინანსთან მინისტრის პრემიერ მინისტრს ვთხოვეთ და არის დაპირება და ეს ისეა თუ ასე მოგვარდება ვადებს ვერ გეტყვით ახლა ეს ორ თვეში სამ თვეში რა შეიძლება მინიმუმოედნები იგეგმება სპორტული მინი ფეხბურთი. ყველა დაგეგმია უკვე და ასე. ბატონო გოჩა, თქვენ თუ საგრებულოს თომებს ესწრებით და იქ არის პროექტები, რასაც არ მიეს ანასეულშია, სულ სამი, ისა რა ქვია, მარტო მხოლოდ ანასეულში. დანარჩენი არის ერთი ეკადის ტერიტორიაზე, ერთი გახლავთ ზვანის ტერიტორიაზე და კიდე არის მოთხოვნებია, კი, ხა კოლექტირებები ხდება და აი ნახო და წლის ბოლოს თუ იქნება ეს. აი ნახო თქვენ გადავამოწმოთ. მე მივესალმები, მაგრამ აბატონო ძანა რომ იქნება აბატონო ნებეკეთან. შეგიძლიათ მოიკითხო თქვენ თქვენთან ინფრასტრუქტურაში ნებისმიერ პროექტზე გაქვთ ცდომა. რა შეიძლება ხა თქვენ ძალიან მოგეხსენებათ რომ მე ეს მინდა გავაკეთო დღეს და ამის ფულიც მიდევს, მაგრამ ამას თავის პროცედურები ახლა. ჯერ პროექტზე ტენდერი უნდა გამოცხადდეს. მერე სამუშაო შესრულებაზე #რიცხვაზე და ასე შემდეგ რომელიც დროში იწელება, იქ ვიღაცა მოიგებს, ვიღაცა წააგებს, არის ამაზე, ისა რა ქვია, ვიღაცას ვერ შეასრულებს ვალდებულებებს, ეს პრობლემა დგას. როგორც დგას, საერთოდ. და რომ ის კონტროლი სამწუხაროდ ძალიან კონტროლი ის არის, რომ არა, კონტროლები ჩვენი მხრიდან მოგებული კომპანია, ვინც იგებს კომპანიას, ჩვენ ზედამხედველობის სამსახურ და სპეციალისტები 20 საათს რეჟიმში აკონტროლებენ თითოეულ მათ შესრულებულ სამუშაოს. ეგ თავარია მივიდეს საქმე იმამდე რომ დაიწყონ ისა რა ქვია და მერე უკვე ჩვენ შეჩერებული პროექტი გაქვთ კომპანიის გამოზრდაში ჩვენ შეჩერებული პროექტი არა გვაქვს ეხლა ჩატარდა ერთი ტენდერი და მოიგო აღარ მახსოვს ესა რა ქვია ნაპირსამაგრის სამუშაოები მოსკოვის ქუჩაზე რომელიც გაგზნდება აი შემოქმედის გასახმომდე ადის აღმაშენებლის უკან მხარეა ეგ
ერთი არის ჰიპოდრომის უკან ქვის გაბიონის კეთება, იმიტომ რომ იქ მოსახლეობა დააზიანა და თხილები და ყანები დაუზიანა და იქ ეხლა მიმდინარეობს უკვე სამუშაოები, ამას გარდა გრიბოედოვის ქუჩაზე, რომელიც იტბორებოდა იქ მაღალი კორპუსები დგას. იქ არხები, სამი არხი კეთდება, რომელიც არხით დაუკავშირდება მდინარე ბჟუჟდა. იქ პრობლემა მთლიანად მოგვარდება, სამუშაოები მიმდინარეობს. 23 საცხოვრებელი სახლი სახურავი შეიცვალა. მე მგონი დამთავრდა ეს ისა რა ქვია პროექტი თუ არ ვწდები. 23 საცხოვრებელი სახლი, მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლის. ასე რომ ჩვენ აუცილებლად გადავაწყოთ ყველა გეგმება ეხლა მზადდება კიდე ცა თქვენ აღშენებული ვართ. აღშენებული საცხოვრებლად ტროტუარები კოსტავას ქუჩაზე, თაყაიშვილის ქუჩაზე, აღმაშენებელზე იცით რომ წელს სანამარი გაკეთებული გაკეთდა და მოლში გაგრძელდება იგივე შემოქმედი სოფელ შემოქმედის გადასახოს რო ეძახით ეგრეთ წოდებულ გაგირულს ჩვენ არ ჩერდებით. ჩვენ მივესალმებით კი რაც კარგია კარგია მე მაგალი ძალიან მომწონს ის. ეხლა თქვენ თვითონ აღნიშნეთ რომ არხები და რა 7 მილიონი ნახევარი 11 მილიონამდეა ისა რა ქვია ანუ რეკრუტებით და სხვადასხვა იმით რა ქვია ინფრასტრუქტურულ სამუშაოებით ახლა 11 მილიონით ერთ წელიწადში რო ძალიანად ქალაქი მოიცვა. გასაგებია, პრობლემა ბევრია, იმედია რომ მოგვარდება, ჩვენ აუცილებლად მიყვებით და თანდათან გადავამოწმებთ ყველა იმ დაპირებას, რომელსაც ამეთერში აძლევენ პოლიტიკოსები და თანამდებობის პირები ახალგაზრდებს, იმიტომ რომ ესენი ჩვენი მომავალი თაობა და ფიქრობთ რომ მათი განვითარებისთვის უფრო ბევრი რამ მართლაც უნდა გაკეთდეს. იმედია რომ მათ მართლა იქნება როგორც მეერის მოადგილემ დაკვირდა საცურაო აუზი, იქნება სპორტული მოედნები და მოგვარდება. ეს გეტყვით, საცურაო აუზის ეს ახლა როცა საუბრობ სპორტული კომპლექსი გახმართ, მაგრამ იქ არ არის აუზი თქვა რომ მასიურად ახალგაზრდებს, მაგრამ არის და მოიხსენებათ ახლა საცურაო აუზი ცოტა ძვირისი ამონება. ამაზეც გვაქვს ფათაშორის ამ ესეც გვაქვს გეგმაში და სპორტის სამინისტროს თქვა შეგენებული ამ კუთხით. და კიდე მე შემიძლია ახალგაზრდებს ის უთხრა რომ ახალგაზრდებს გართობის მიზნით, აი მართლაც არის რა რაღაცა ადამიანს გაჩნია გართობას ზოგი რასეცაც. გოგო ბილიარდი არ თქვა? რა საბილიარდოს გასნა არ თქვა? საბილიარდო. ჩვენ ეცინამდეგებ თედო ზოგადის საზოგადოება ეცინამდეგება საბილიარდოს გასნა. ზოგი ეცინამდეგებს სახელით ვილაპარაკებს. აი იმ შენობაში მე ვიყავი კებად. ჩემო გოჩან ვილაპარაკებ. კარგი, ნაწილი საზოგადოებისა ეცინამდეგებად მე ფიქრობ ნაწილი უმრავლესობის ალბათ, იმიტომ რომ ესე იგი იქ იმ შენობაში მინა ვიყავი და ვნახე. იქ საბილიარდოს მოწყობა არ შეიძლება. არანაირად რომ შეიძლებაოდეს საბილიარდოს მოწყობა დღეს როდესაც ხალხშია ელემენტარული პულის ფული არ აქვს და საბილიარდო რისთვის არის დღეს ესე იგი ასოცირებული მოსახლეობასთან ეს ყველასათვის ნათელია რისთვის არის ნათელი საბილიარდოში რისთვის არის რომ სპორტის სახეობა არ არის სპორტი და ფათაშორის ძალიან წარმატებული სპორტი ეს არის უფრო ელიტური საზოგადოების გართობის ცენტრი გადაიქცევა ეს კონკრეტულად რას გულისხმობთ ეს გადაიქცევა ელიტური გართობის ცენტრად ვინ არის? ასე შეგვიძლია. ბატონო მოგახსენე ამის შესახებ მე დავწერე ჩემ Facebook გვერდზე და ეხლაც გავიმეორებ, რომ ბატონ ბეგის, ბატონ მერც ეს უნდა იქ რომ შეიძლება გლეხოვაკოს იგულავოს თავის მამიჭებთან ერთად. აი ეს არის და ეს. აუცილებლად მოიწოთ ქალაქის. რა თქმა უნდა. მე ამის შესახებ Facebook-ზე დავდები და ეხლაც ვიმეორებ. რა, ოდესაც რა სამბო. არ არის ასე. არ არის ეს. მე ამას ფიქრობ, ასე ფიქრობ მე. შენ ფიქრობ და აღნიშნავ. იმიტომ იდეა ფიქსით არის რა ისე რომ მანდამაინც საბილიარდო გაკეთება უნდა აი შენობაში. ერთი წუთი. იმ შენობაში არ უნდა გაკეთდეს საბილიარდო. დახატეთ რაღაც ისეთ თემათ რომ იქ არის რაღაცა ისეთი საზოგადოების თავშეყრის ადგილი რომ იქნება რაღაც უბედური. თუმცა ჩვენ მაგას საზოგადოება თქვა რომ ახალგაზრდებს განსაკუთრებით საბილიარდოზე მეტად სტირდება და სურთ საცურაო აუზი და ამის დასწრების ახალგაზრდებმა მიიღეს მესამე ადგილი. აი ბილიარდის მოყვარულებს ნუ მივაყენეთ ეს შეურაცხყოფას. ბილიარდი არის მე მართალია. ვინ შევა იქ სამთავრო ბილიარდის თამაში? ვინ შევა? შევა ელიტური ეგეც წოდებული ნაგები ზოგადი საზოგადოებების და გლეხს იქ აღშეუშვებს ზემოდან სადამა. სხვათაშორის მერს დაუსვამთ ამ შეკითხვას და ცნობილ საბილიარდოზეც აუცილებლად. მე ამის შესახებ Facebook-ს გვერდზე დავდები ჩემს ფილტა ფიქცერია ყველაფერი. ეხლა თქვენი ოპონენტი არ არის ეთერში, უმჯობა ესე რომ ისი შეურაცხყოფისგან თქვა. მე არ შეურაცხყოფ არ მიღენებინა არანაირად. არა, ეს ძალიან არა
ადეკვატური ნათქვამი, როდესაც ამბობ, რომ მე ეს თავისი მისთვის უნდა. მე ასე ფიქრობ და მე რა ვქნა, ასე ფიქრობ მე. ასე ფიქრობ. თვითონ ათაშორის, ათაშორის მინდა გითხრათ, ჩემო გოჩა, რომ მე საკმაო კომერციული ფართები აქვს თავის ფლობელობაში, ძველი დროიდან და გააკეთე, იქ გააკეთე, რატო აკეთებს იქ სპორტ კომპლექსში? უნდოდი სამ ადრე გააკეთე. რატო აკეთებს სპორტ კომპლექსში? რატო აკეთებს იქ? გააკეთე სხვაგან. დააკეთებს. ხო და ახლა საზოგადოება, ესე იგი, იმდენი გააკეთა, რომ აი ძლო რომ ეს სამილიარდი არ გააკეთოს, ეს არის სწორედ საზოგადოებისა და ოზოგატელებისა და იცით რა, ნახსახურებ, რომ არ აკეთებს იქ, რაღაცა საუბრობთ. პირველ რიგში მე იცი რა ცუდად რამე ნიშნება, იცი, აი რაღაცას პრობლემად ვაქცევ და ამ საზოგადოებას კიდევ ვაყენებთ ზიანს იმისთვის, რომ აი ვაიმე ინგრევა ქვეყანა და რაღაცა და რაღაცა ამ ხალხს, როდესაც ჩვენ საუბრობთ სოციალურ დაუცველებზე, გაჭირებულებზე და რაღაცა აგერ ახალგაზრდებს, რომელსაც გასართობი არ აქვს, თქვა, ხო? კიდე იმის იმას ნუღარჩა დაუნერგავთ, რომ აი არაფერი აღარ გვეშველება. თქვი ბილიარდი სამაშველი გართობათ, ახალგაზრდების გართობა თვლით, ფისაბი. ბილიარდი ეხლა არის. ახალგაზრდობის ეს არის კატეგორია, რომელსაც არის ვადა ეს შეფასება. ბილიარდი მოსწონს, არის ეს კატეგორია. ბილიარდი არის საქართველოს თითქმის ყველა ქალაქში. მე ფოჩი მინახია, ბათუმში მინახია, თბილისში მინახია, შეიძლება ჩოხატაურში იყოს. ბილიარდის თემაზე აუცილებლად მიმჯელებთ. თუ კი გადაწყვეტა მერი ამის. ნუ ეგ ბილიარდის თემა აგორდა რაღაცნაირად ისე რომ აი. რა შეიძლება ამ შენობას? მე მაგალითად ბათუმბეგის დაბეთახვები იმაში, რომ ეს შენობა არის სახელმწიფო საკუთრება, ნამდვილად, კერძო საკუთრება, ეს არის მერის საკუთრება და არანაირი ზეწოლა და რა ის არანაირი არც ოლიმპიური კომიტეტის ხელმძღვანელისაგან და არც არავისაგან არ უნდა განხორციელდეს. ეს არის შენობა ქალაქ უზურკეთის მერის, ეს არის შენობა და ამ შენობაში უნდა გაიხსნა სპორტული სექციები. აი ეს იქნება ძალოსნობა, ეს იქნება ჭედაობა, თუ ეს იქნება რაღაც კრედიტი, ესა და ეს. აი ეს უნდა იყოს საბილიარდოს გარდა. საბილიარდოს გარდა, საბილიარდოს გარდა იქ ყველაფერი შეიძლება გაიხსნას. ვახსენებთ, რომ იქ იქნება ტრენაჟორები ახალგაზრდობის დაკავებასთან დაკავშირებით. იქ არის, რა თქმა უნდა, დიდი არა, მაგრამ საკმაოდ მოზრდილი საცურაო აუზი. და იქ იქნება სპორტული დატვირთვა იქნება თავიდან ბოლომდე. ბატონო, მივესალმებით, მივესალმებით. გასაგებია ძალიან დიდი. უნდა დარჩეს მერის ბალანსზე უნდა იყოს ეს. სტუდიაში არ უნდა გადაეცეს ოლიმპიური კომიტეტს. ვიტყოდეთ, რომ ჩვენი გადაცემის ფარგლებში ჩვენ კიდევ შეხვდებით ერთ მეტად სხვადასხვა საკითხებზე ვისაუბრებთ და უფრო მეტ სიახლეს მიაწყდეთ ჩვენს მაყურებელს. მე შეგახსენებთ, რომ ეს იყო გადაცემა არჩევანი მე მომავალ შეხვედრამდე.